საკუთარი არჩევანიუკვე გააკეთეს საჭარის მთავრობის ყოფილმა და მოქმედმა თავმჯდომარეებმა ლევან ვარშავომიძემ ხმის მისაცემად მე-14 საარჩევნო უბანზე მივიდა. მან საპრეზიდენტო არჩევნების მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და მიმდინარე პროცესები დადებითად შეაფასა. იგი იმედოვნებს, რომ მის რჩეულ საუკეთესო შედეგები ექნება. საჭარის მთავრობის თავმჯდომარე 38-ე საარჩევნო უბანზე მეუღლესთან ერთად და შვილთან ერთად გამოცხადა. არჩილ ხაბაძემ არჩევნები უპრეცედენტოდ შეაფასა და საზოგადოებას აქტიურობისაკენ მოუწოდა. მისი ინფორმაციით არჩევნები აჭარის ყველა მუნიციპალიტეტში მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. ოჯახთან ერთად აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე ათანდელ ბერიძე მე-14 საარჩევნო უბანში 12 საათზე მივიდა. იგი ამბობს, რომ ხმა ქვეყნის ღირსეულ კანდიდატს მისცა და მისი არჩევანი საქართველოს აღმავლობის გზად წაიყვანს. საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერმა მურმან დუმბაძემ ხმა ახალშენის 21-ე საარჩევნო უბანზე მისცა. უფროსა თემის დეტალები ჩვენს თავარ გამოშვებაში. ამ არჩევნებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქვეყნისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის. მე პირადად მივეცი ეხმა კანდიდატს, რომელიც ქვეყანას მისცემს განვითარებას და რა თქმა უნდა აღმშენებლობის გაგრძელებას. ჯერჯერობით კარგად არის დაფიქსირებული რამოდენიმე დარღვევები, იმედია რომ ეს ყველაფერი გასწორდება. მთავარია ხალხმა მოვიდეს არჩევნებზე და აფიქსიროს თავისი პოლიტიკური ნება. პრეცედენტო არჩევნებია, მშვიდობიან ვითარებაში მიმდინარეობს, 10 საათის მონაცემები აქვს. ბოლო და ყველგან დარღვევების გარეშე მიმდინარეობს პროცესი. გახსნა მოხდა საარჩევნების დარღვევების გარეშე, ალბათ 12 საათზე ორზე შემდეგ უფრო გვექნება ინფორმაცია, მაგრამ დილის მონაცემებით ასეთი ყველა რაიონი, ყველა მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ძალიან მშვიდ ვითარებაში. ხმა მივეცი ჩემს რჩეულს, რომელიც დიდი იმედი მაქვს. ხმა მივეცი ჩემი ქვეყნის ღირსეულ კარგ მომავალს. ვფიქრობ, რომ ქვეყანა გაცილებით უფრო წარმატებული იქნება ჩემი კანდიდატის მხარდაჭერითაც, რომელსაც დაუჭირე მხარი, და ნამდვილად ღირსეული საუკეთესო პრეზიდენტი გვეყოლება. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა არჩევნები მიმდინარეობს ძალიან წყნარ და მშვიდ ვითარებაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. საზოგადოება, მოქალაქე, ამომრჩეველი აკეთებს არჩევნებს თავისუფალი ნებით, ყოველგვარი ძალდატანების, ყოველგვარი იძულების გარეშე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ საღამოს 8 საათამდე ამ მდგომარეობას შევინარჩუნებთ, საქართველო კიდევ ერთ დინამიკს გადადგამს დემოკრატიის გზით.